დღეს გასწავლით როგორ დახატოთ ვეფხვი აკვარელის საღებავებით. პირველ რიგში სანამ დავიწყებ ვეფხვს, აი მონაკვეთში დავასველებ კარგად. ესე. იმ ფორმაზე დაახლოებით სადაც უნდა ვეფხვი დავხატო. ესე. და უკვე შემდეგ გავიწყებ დამუშავებას, ავიღებ ნარინჯის ფერს და დავიწყებ ესე მოხაზვას. აქ არის ხულის მონაკვეთი, ესე. ნარინჯის ფერი ტონები მექნება. აი ესეთ ფორმაზე დავხატავ. ცოტა შევიტან აქ ესეთ ტონს. აქაც. ზემოთაც ცოტა. ესე. აქ მაქვს ხუისთან. და სანამ ბოლომდე გაშრება, შევიტან ეს შავ ტონებსაც. ესე. დაველოდებით ცოტა კარგად გაშრეს. წვრილი ფუნჯით მოვხაზავ ცხოველის ფორმას. ავუმატებ აი ესეთ ზოლებს. აი მონაკვეთში მექნება თვალები. ნელ-ნელა დავიწყებ თვალების მონიშნას. დავუმატებ წვრილი ფუნჯით შავ ზოლებს.
ზოლებს შევიტან. აკვარელის კალათი ზოგადად ჩობიერი იყოს გაჭემული, აი ესე არ მოიბურცოს, ახლა როგორც ჩემთან ამოიბურცა. აი შევიტან წყვილთან, აი ესე. გადავალ თვალზე. ესე. აუმატებ ახლა ისევ შავ ზოლებს, უფრო კვეთილი გახდეს. გაშრეს დავლოდები. სორგან კოლექტორს გამოვიყენებ. შეგიძლიათ გუაშიც გამოიყენოთ.
ბოლოს ავიღებ ამ შავ მარკერს და დავხატავ ესეთ მაშინ ესეც ვეფხვი დღეს ამით გამშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე